გამარჯვებით ბავშვებო, დღევანდელი ლექციის თემა, როგორც წინა ლექციაზე დაგიანონსეთ, იქნება წრიული მოძრაობა. თუ გახსოვთ, ჩვენ აქამდე ძირითადად მხოლოდ მაინც წრფივ მოძრაობას განვიხილავდით, თუმცა იყო ერთი საინტერესო ამოცანა, ჰორიზონტისადმი კუთხით გასროლილი სხეულის მოძრაობა, რომელიც ჩვენ გავაანალიზეთ, თუ გახსოვთ, და იქ ნახეთ, აღმოვაჩინეთ, რომ ვარდნილი სხეულის მოძრაობა ხდებოდა პარაბოლურ ტრაექტორიაზე, ხო? ეხლა ჩვენ ამ თავში რუწირული მოძრაობის ერთ ძალიან მნიშვნელოვან სახეობას შევისწავლით. ასეთ მოძრაობას ფიზიკაში ეძახიან რუწირულ მოძრაობას, როდესაც ტრაექტორია არის მრუდი წირი და კერძოდ, აი ყველაზე მარტივი სახე სხვაობა რუწირული მოძრაობისა, ეს არის წრიული მოძრაობა. და აი სწორედ ამ მოძრაობის ტიპზე გვექნება დღეს საუბარი. რატომ აი და მაინც წრიული მოძრაობა? საქმე იმაშია, რომ თქვენ ალბათ იცით, რომ სამყაროში ფიზიკურ სისტემებში ძალიან ბევრია ისეთი მაგალითები, როდესაც ჩვენ საქმე გვაქვს სხეულის წრეზე მოძრაობასთან. თუმცა აქვე ისიც აღვნიშნოთ, რომ თუ ალბათ გახსოვთ, თუ სამე წაგიკითხავთ ამის შესახებ, ციური მექანიკის კანონებიდან, კერძოდ ნიუტონის მექანიკის კანონებიდან, რომლებიც მიყენებულია მზის სისტემაში პლანეტების და სხვა ციური სხეულების მოძრაობასთან, ირკვევა, რომ პლანეტები მზის გარშემო მოძრაობენ არა წრიულ ორბიტებზე, არამედ ელიფსურ ორბიტებზე. ელიფსურ ორბიტაზე მოძრაობა, რა თქმა უნდა, მოძრაობის უფრო რთული ტიპია ვიდრე წრიული მოძრაობა. თუმცა იმისთვის, რომ საერთოდ აი რუწირული მოძრაობის საკითხი გავიგოთ, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გავარკვეთ აი რუწირული მოძრაობის აი ამ ყველაზე მარტივ სახეობაზე, რომელსაც ჰქვია წრიული მოძრაობა. ასე რომ დღევანდელი ლექცია სწორედ აი ამ თემას ეხება. მოდი თავიდან ვისაუბროთ თანაბარ წრიულ მოძრაობაზე. კერძოდ, აი მოდი შევხედოთ ამ ნახას და დავუშვათ, რომ რაღაცა R რადიუსის წრიულ ორბიტაზე მოძრაობს სხეული, რომელსაც აქვს მუდმივი ტანგენციალური სიჩქარე V. ესე იგი, სხეულის ყისიერი მდებარეობა აი მისი მოძრაობისას, ხო, ყველაზე მოხერხებულად ხასიათდება თეტა კუთხით. ეს თეტა კუთხე, რა თქმა უნდა, დროზეა დამოკიდებული, როდესაც სხეული წრეზე მოძრაობს. თუ დაუშვებთ, რომ ტეუდრის 0 მომენტში კუთხის მნიშვნელობა იყო 0-ის ტოლი, ანუ თეტა 0 იყო 0, მაშინ ამ შემთხვევაში ნახაზიდან ნათელია, რომ შეგვიძლია დავწეროთ, რომ თეტა, ანუ კუთხე, იცვლება ასეთნაირად. ის ტოლია ომეგა გამრავლებული ტ-ზე, სადაც ომეგა იქნება მუდმივი სიდიდე თანაბარი წრიული მოძრაობისას, არა? და მას სხეულის კუთხურ სიჩქარეს ეძახიან. ინგლისურად ეს არის angular velocity, კუთხური სიჩქარე. ესე იგი, როგორც თქვით, მუდმივი სიჩქარით მბრუნავი სხეულისთვის კუთხური სიჩქარე არის იმ კუთხისა, რომლითაც სხეული მობრუნდება ერთი წამის განმავლობაში, არა? ტეუდრის 1 თუ შევიტან 7-1 ფორმულაში მივიღებთ, რომ თეტა ტეუდრის ომეგას, ხო? ხოლო დროის შუალედში, თქვათ, ტეუდრის 0-დან რაღაც ტეუდრის ტ-მდე, ხო, სხეული მოტრიალდება აი ამ თეტა t კუთხით და მისი ტრაექტორია კი წრეზე მოძრაობისას იქნება მოცემული აი s რკალით, რომელიც ასევე, რომლის სიგრძე იქნება ასევე დამოკიდებული, რა თქმა უნდა, დროზე, ხო? სავსებით ლოგიკურია მოველოდეთ, რომ ამ რკალის სიგრძე იქნება, რა თქმა უნდა, პროპორციული თეტა კუთხისა და პროპორციულობის კოეფიციენტი კი შეგვიძლია ასე დავადგინოთ. ნახეთ, რომ თუ კუთხე სრულია, ანუ თუ სხეულმა ერთი სრული ბრუნი შეასრულა, ხო? ამ შემთხვევაში თეტა იქნება 2 პი სტოლი, რა თქმა უნდა. და ვინაიდან წრეწირის სიგრძე, როგორც ჩვენ ვიცით, 2 პი ერი სტოლია, ამიტომ ნათელია პროპორციიდან გამომდინარე, რომ თეტა კუთხე შეესაბამება რკალს, რომლის სიგრძე ტოლი იქნება ერი გამრავლებული თეტაზე. ხედავთ, ესე იგი, როცა თეტა უდრის 2 პი, ეს იქნება უბრალოდ წრეწირის სიგრძე 2 პი ერი, ხოლო როცა თეტა ნაკლებია სრულ წრეზე, რაღაც უფრო პატარა კუთხეა 2 პი ზე, ამ შემთხვევაში რკალის სიგრძე მოიცემა ფორმულით ერი გამრავლებული თეტაზე, ხო? ხა ცხადია, რომ აქ ჩვენ კუთხეებს ზომავთ რადიანებში, რა არის რადიანი თქვენ ალბათ იცით უკვე მათემატიკის კურსებიდან. და ალბათ გახსოვთ ისიც, რომ კავშირი გრადუსებს და რადიანებს შორის მოიცემა ამ ფორმულით. კუთხე რადიანებში ტოლია 2 პი ჯერ კუთხე თეტა გრადუსებში გაყოფილი 360 გრადუსზე, არა? კერძოდ 360 გრადუსი შეესაბამება 2 პი რადიანს, 180 გრადუსი პის, 90 პი ნახევარს და ასე შემდეგ, ხო? მაგალითად
30 გრადუსის არის პი მე 6-დი, 60 გრადუსი არის პი მე 3-დი, ხოლო აი ესეთი კუთხე 57,296 მეათასედი, ეს შეესაბამება 1 რადიანს. ესე იგი 1 რადიანი არის აი ესეთი გრადუსებში ზუსტად არ გამოისახება, არის 57,294, ხო? ფიზიკაში ჩვეულებრივ კუთხეების გასაზომად ვიყენებთ რადიანებს, თუმცა ცხადია, უნდა გვახსოვდეს როგორია კავშირი გრადიანებს და გრადუსებს შორის, იმიტომ რომ სხვადასხვა გამოყენებით დარგებში ხშირად კუთხეებს ზომავენ არა რადიანებით, არამედ გრადუსებით, ხო? ეხლა მოდი განვიხილოთ სხეული, რომელიც მოძრაობს წრიულად და შევაფასოთ მოდი მისი გადაადგილება. ჩვენ ხო გვინდა სხეულის სიჩქარის ცნება შემოვიყვანოთ, არა მხოლოდ კუთხური სიჩქარემთვის, არამედ როგორც ვახსენეთ უკვე მისი ტანგენციალური სიჩქარის. რა არის ტანგენციალური? ტანგენციალური ეწოდება იმ წირის სიჩქარეს, აი ნახაზე თუ შევხედავთ, რომელიც წარმოადგენს ტრაექტორიის ნებისმიერ წერტილში ტრაექტორიის მხებს, ხო? და მიმართული არის აი როგორც მხები აი აქა. ხო და თუ ჩვენ გვინდა რომ ამ სიჩქარის კავშირი ვიპოვოთ კუთხურ სიჩქარესთან, ჩვენ ამისთვის უნდა მოიქცეთ ასეთნაირად, ხო? უნდა განვიხილოთ სხეული, რომელიც მოძრაობს წრიულად და შევაფასოთ მისი გადაადგილება დროის ძალიან მცირე ინტერვალში. გახსოვთ, როგორ შემოვიყვანეთ სიჩქარის ცნება? ჩვენ მცირე ინტერვალში გადაადგილებას პოულობდით, არა? შემდეგ ყოფთით ამ გადაადგილებას დროის ინტერვალზე, ვიღებდით სხვარს ამ გამოსახულების, როდესაც დელტა t მის სწრაფოდან ნულისკენ და ასე ვიღებდით სიდიდეს, რომელსაც კინემატიკაში დავარქვით ფრისიერი სიჩქარე, ხო? ეხლაც არსებითად ასე უნდა მოიქცეთ, ესე იგი თუ დელტა t ინტერვალში სხეულმა შემოწერა რაღაცა რკალი და ამ რკალის ზომა იყო დელტა თეტა, მაშინ ცხადია რომ დელტა s-ი თოლი იქნება r დელტა თეტასი, არა? და თუ ჩვენ ავიღებთ ეხა შეფარდებას დელტა s-ი გაყოფილი დელტა t-ზე, ეს იქნება რა? ეს იქნება სხეულის მიერ დროის ერთეულში გავლილი მანძილი და სწორედ ეს იქნება ტანგენციალური სიჩქარე, ხო? და წარმოადგენს იგი რას? იგი წარმოადგენს დროის ერთეულში სხეულის, ასე ვთქვათ, მიერ სხეულის მცირე გადაადგილებას, ხო? ხოლო კუთხე, რომელიც აქ შემოვა, ესე იგი დელტა თეტა გაყოფილი დელტა t-ზე, ეს იქნება სხვა არაფერი თუ არა ომეგა, ანუ კუთხური სიჩქარე. ხო და ამიტომ თუ ეხა ჩვენ ავდგებით და 7-4-ში გავყოფთ განტოლების ორივე მხარეს დელტა t-ზე, რა მოხდება? მარცხენა მხარეს დაგვიჯდება დელტა s-ი დელტა t-ზე, რაც იქნება v, ხოლო მარჯვნივ გვეხნება r-ი გამრავლებული დელტა თეტა დელტა t-ზე და დელტა თეტა დელტა t-ზე იქნება ომეგა, ანუ კუთხური სიჩქარე, ხო? შესაბამისად მივიღებთ 7-4-დან v უდრის r ომეგას. რა თქმა უნდა, აქ ჩვენ გამოვტოვეთ მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც ამ შეფარდებას გავაკეთებდით და შემდეგ უკვე ზღვარს ავიღებდით, ხო? თუმცა ვინაიდან მოძრაობა არის წრეზე ამ შემთხვევაში თანაბარი, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია აქ ზღვის ცნება არ ვახსენოთ, უბრალოდ ვილაპარაკოთ გადაადგილების და გადაადგილების შეფარდებაზე დროის ინტერვალთან, ხო? გვახსოვს ჩვენ თუნდაც წრფივი მოძრაობის კინემატიკაში ქონდა ანალოგიური სიტუაცია, როდესაც ჩვენ ისერი სიჩქარე შემოყვავდა ზღვის ცნების გარეშე, ვინაიდან სიჩქარე იყო მუდმივი და ამიტომაც როდესაც ჩვენ ყოფთით დელტა x დელტა t-ზე, ჩვენ პირდაპირ ვიღებდით სიჩქარეს, რომელსაც ვეძახდით v-ს, ხო? ამ შემთხვევაშიც პრინციპში ასეა, თუმცა არის რა თქმა უნდა აქ ერთი მნიშვნელოვანი ძალიან ნიუანსი, ის რომ ტანგენციალური სიჩქარე იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც მოძრაობა არის თანაბარი და წრიული, არის მაინც ვექტორული სიდიდე, ხო? მისი მიმართულება ტრაექტორიის ყველა წერტილში არის მხები ტრაექტორიისა, შესაბამისად ეს არის ვექტორი, რომლის სიგრძე მუდმივია, მაგრამ რომლის მიმართულება იცვლება. ამიტომ ნახეთ რა საინტერესოა, თანაბარი წრიული მოძრაობისას კაცრად რომ ვთქვათ, მუდმივი არის კუთხური სიჩქარე, ომეგა არის კონსტანტა, ხოლო რაც შეეხება v-ს, ანუ ტანგენციალურ სიჩქარეს, ეს ცვალებადია. თან როგორ ცვალებადი? იცვლება მისი მიმართულება, მაგრამ მისი სიდიდე რჩება მუდმივი. მისი სიდიდე ყოველთვის ტოლია r ომეგას, ხო? ეხლა როდესაც ჩვენ ეს ცნება შემოვიყვანეთ, ეხლა მოდი ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ ეს ფორმულა 7-5 სამართლიანია მხოლოდ მაშინ, როცა კუთხური სიჩქარე იზომება რადიანებში წამზე. ესე იგი, კუთხე იზომება რადიანებში, ხოლო კუთხური სიჩქარე იზომება რადიანებზე წამში, ხა? სხეული, რომელიც მუდმივი კუთხური სიჩქარით ბრუნავს, იგი ერთ წამში მობრუნდება ომეგა რადიანზე და ნათელია, რომ სხეული მობრუნდება 2π რადიანზე, ანუ შემოწერს ერთ სრულ წრეს,
დროში, რომელიც შეგვიძლია გამოვითვალოთ ასე, t ტოლია 2π გაყოფილი ωμეგაზე. ხო, ესე იგი, სხეულმა ერთი სრული ბრუნი შეასრულა, სრული ბრუნის შესრულება ნიშნავს, რომ φ არის 2π და აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დრო, რომელიც დაჭირდა ერთი სრული ბრუნის შესრულებას, ტოლი იქნება 2π გაყოფილი ωμεგაზე. რატომ? იმიტომ, რომ ეს ფორმულა რომ შევაბრუნოთ და აქედან ωμεგა გამოვსახოთ, მივიღეთ კუთხური სიჩქარის განმარტებას, არა? მივიღებთ იმას, რომ როდესაც 2π-ზე შემოbrunდა სხეული, მამას დაჭირდა დიდი t დრო და ωμεგა ტოლი იქნება 2π გაყოფილი t-ზე, ხო? აი, დროის ამშვალეც ეს მნიშვნელოვანი ცნებაა, დიდი t. ეძახიან წრიული მოძრაობის გამეორების პერიოდს, ან უბრალოდ პერიოდს. ხშირად ამბობენ უბრალოდ პერიოდი. ესე იგი, რა არის პერიოდი? პერიოდი არის ის დრო წრიული მოძრაობისას, რომელიც სხეულს ჭირდება იმისთვის, რომ მან ერთი ბრუნი შეასრულოს, არა? თუ კი სხეული t დროში შემოწერს ერთ სრულ წრეს, მაშინ ნახეთ, ჩვენ შეგვიძლია შემოვიყვანოთ ამ სიდიდის შებრუნებული სიდიდე, არა? და შეგვიძლია შემოვიყვანოთ ბრუნვის სიხშირის ცნება f, რომელიც განიმარტება როგორც ერთ წამში შემოწერილ წრეთა რაოდენობა. შესაბამისად f ტოლი იქნება 1 გაყოფილი t-ზე და თუ t-ს განმარტებას გავიხსენებ, ცხადია, რომ f ტოლი იქნება ωμεგა გაყოფილი 2π-ზე. ამ სიდიდეს, როგორც თქვი, ეწოდება ბრუნვის სიხშირე, არა? მისი განზომილება არის წამი მინუს 1, არა, იმიტომ რომ შებრუნებულია დროისა და ხშირად ფიზიკაში, ამიტომ ამას ხშირად მას ფიზიკაში ეძახიან ჰერც, ხო, ესე იგი ჰერცი არის პრინციპში, არ არის ფუნდამენტური ერთეული, არა, იმიტომ რომ ის პირდაპირ ტოლი არის დროის შებრუნებული ერთეულისა, მაგრამ მას ასეთი სპეციალური სახელი აქვს, ეს სახელი ჰერცი მოდის რადიოტექნიკიდან, იმიტომ რომ როდესაც განვითარდა როდესაც აღმოჩენილი იყო რადიო, როცა იყო აღმოჩენილი რადიოტალღები და მოხდა ასე ვთქვათ იმის გააზრება, რომ რადიოტალღებს შეიძლება კონდეთ სხვადასხვა სიგრძე და სხვადასხვა სიხშირე, ხო, აი მაშინ სწორედ რადიოტალღების სიხშირისთვის იყო შემოყვანილი ეს ერთეული ჰერცი და ამდენად იგი შემდეგ უკვე გავრცელდა მთელ დანარჩენ ფიზიკაზეც, ხო? ესე იგი, როცა მაგალითად ვამბობთ, რომ ბრუნვის სიხშირე არის 30 ჰერცის ტოლი, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ სხეული ისე ბრუნავს, რომ ერთ წამში იგი 30 ბრუნს ასრულებს, არა? და განმარტება ისევ და ისევ გვეუბნება იმას, რომ ბრუნვის სიხშირე არის ბრუნვის პერიოდის შებრუნებული სიდიდე, ხო? კარგი. ახლა მოდი ერთი ძალიან კიდევ მნიშვნელოვანი ცნება შემოვიყვანოთ წრიული მოძრაობისთვის, ეს არის ცენტრისკენული აჩქარების ცნება. ხო, მოდი ცენტრისკენული აჩქარების ცნება, ასე ვთქვათ, ასეთნაირად განმარტოთ. აი, მოდი დავაკვირდეთ ახლა ამ ნახას. და როდესაც ჩვენ გვაქვს, ესე იგი, მუდმივი კუთხური სიჩქარე ბრუნავის ხეული, ხო, ჩვენ ამას უკვე გავუსვით ხაზე, რომ სარგებლობთ ტერმინით თანაბრალი ბრუნვა. რაც ერთი შეხედვით არის გამართლებული და ლოგიკური ცნება, რადგან როცა ωμεგა მუდმივია ამ დროს, წრეწირზე მბრუნავის ხეულის ტანგენციალური სიდიდის სიჩქარის სიდიდე, აი 7-5 ფორმულა არის მუდმივი, მაგრამ ჩვენ უკვე მივაქციეთ ყურადღება იმ ფაქტს და აქ როგორც ხედავთ მეორდება ეს ჩვენ კონსპექტში, რომ ამავე სიჩქარის მიმართულება არის ცვალებადი. სიჩქარის მიმართულება იცვლება. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ ხეულის ტრაექტორია არის არაცფივი. ყოველ წერტილში ტანგენციალური სიჩქარე, ისიერი სიჩქარე არის ხების გასწვრივ მიმართული ტრაექტორიის და ვინაიდან ტრაექტორია იცვლის მიმართულებას, ხადია რომ ხების იცვლის მიმართულებას, შესაბამისად სიჩქარე, როგორც ვექტორული სიდიდე, ამ შემთხვევაში არის ცვალებადი. აი მოდი, რა კი ასეა, რა კი ტანგენციალური სიჩქარე ცვალებადია, ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ იგი დროში იცვლება, შესაბამისად უნდა არსებობდეს მისი წარმოებული დროში dvdt, რაც ჩვენ გვახსოვს კინემატიკიდან, ნიშნავს იმას, რომ ასეთი სხეული მოძრაობს აჩქარებით. ესე იგი, ნახეთ, როდესაც სხეული ასრულებს თანაბარ წფივ მოძრაობას, ამ დროს მას აქვს აჩქარება. ეს ცოტა პარადოქსული შეიძლება მოგეჩვენოთ და ცოტა ტერმინოლოგიური წინააღმდეგობაც, არა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ამბობთ, რომ მოძრაობა თანაბარია და მეორე მხრივ ამბობთ, რომ მოძრაობა აჩქარებულია. როგორ შეიძლება მოძრაობა ერთდროულად იყოს თანაბარი და აჩქარებული? თურმე ეს შესაძლებელია მაშინ, როდესაც მოძრაობა გვაქვს წრეწირზე. ამ დროს მოძრაობა თანაბარია იმ აზრით, რომ მუდმივია მისი კუთხური სიჩქარე და მისი ტანგენციალური სიჩქარის სიდიდე, მაგრამ იგი აჩქარებულია იმ თვალსაზრისით, რომ სიჩქარე როგორც ვექტორი იცვლის მიმართულებას და შესაბამისად არსებობს dvdt, რომელიც არის სწორედ აი ამ სხეულის აჩქარება.
მოდი აი საჩქარება გამოვითვალოთ და მოდი ვნახოთ როგორ არის იგი მიმართული. ამაში დაგვეხმარება ძალიან აი ეს ნახაზი, რომელიც აქ არის მოყვანილი. ნახეთ, ესე იგი P-დან Q წერტილში რაღაცა დროის დელტა T შუალედში გადაადგილდა სხეული. ამ დროს იგი მოვრუნდა დელტა თეტა კუთხით, არა? და თუ დააკვირდებით აქ ვექტორებს, აი PX ვექტორს, რომელიც არის ნახაზი მოცემული, იგი არის იდენტური QY ვექტორისა, ხოლო PZ ვექტორი და PX ვექტორებს შორის კუთხე არის დელტა თესი, თეტა სტოლი. და აი ეს ვექტორი ZX-ი, ნახეთ, აი ZX დააკვირდით, ვექტორი ZX-ი კი სიჩქარის ვექტორის ცვლილებას გამოსახავს დროის ამ შუალედში, ხო? ამდენად ნახაზიდან ნათელია, რომ სიჩქარის ცვლილება მიმართული არის წრეწირის ცენტრისკენ. ხედავთ, იმიტომ რომ აი ეს ვექტორი ZX-ი, იგი მიმართულია წრეწირის ცენტრისკენ და ტრიგონომეტრიულად აი ამ სამკუთხედების მსგავსებიდან, რომელიც აქ გვაქვს, ადვილია იმის ჩვენება, რომ დელტა V ტოლი იქნება 2V სინუს დელტა თეტა ნახევრისა. ეხა დელტა თეტა პატარა კუთხეა, გავიხსენოთ და ჩვენ გვახსოვს ტრიგონომეტრიიდან, რომ როდესაც კუთხე პატარაა, მისი სინუსი დაახლოებით თვითონ ამ კუთხის ტოლია, ამიტომ თუ ამას გავითვალისწინებთ 7-8-ში, მივიღებთ, რომ დელტა V დაახლოებით ტოლია V გამრავლებული დელტა თეტაზე, არა? და თუ განტოლების ორივე მხარეს გავყოფთ დელტა თეტაზე, მივიღებთ, რომ აჩქარება დელტა V დელტა T ტოლი იქნება V დელტა თეტა დელტა T-სი, რაც არის ტოლი V ომეგასი. ხო? აქ ომეგათი, როგორც უკვე აქამდე გავაკეთეთ, აღვნიშნეთ კუთხური სიჩქარე, ხო, რომელიც იზომება რადიან წამებში. ამდენად მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი ფორმულა, ნახეთ, დავინახეთ, მივიღეთ, რომ სხეული, რომელიც R რადიუსის წრიულ ორბიტაზე მუდმივი CDD-ის მქონე V ტანგენციალური სიჩქარით მოძრაობს, ხო? და რომელსაც აქ მუდმივი კუთხური სიჩქარე ომეგა, რომელიც ტოლია V გაყოფილი R-ზე, ეს ჩვენ უკვე ვიცოდით. ასეთი სხეულის მოძრაობა ხასიათდება აჩქარებით, რომელიც მიმართულია ბრუნვის ცენტრისკენ და ამიტომ ამ აჩქარებას ეძახიან სავსებით გამართლებულად ცენტრისკენულ აჩქარებას, centripetal acceleration ინგლისურად, ცენტრისკენულ აჩქარებას. და ცენტრისკენული აჩქარების სიდიდე თურმე ტოლია რისი? V გამრავლებული ომეგაზე. ცხადია, იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ ომეგა არის V გაყოფილი R-ზე, შეგვიძლია ეს ფორმულა ჩავწეროთ ასეც, როგორც V კვადრატი გაყოფილი R-ზე, არა? და რა თქმა უნდა, შეგვიძლია ჩავწეროთ ასევე, როგორც ომეგა კვადრატი გამრავლებული R-ზე, იმიტომ რომ შეგვიძლია ფორმულაში ეს პირველი V შევცვალოთ ომეგა R-ით, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფორმულაა წრიული მოძრაობის კინემატიკაში, შეიძლება ითქვას, მთავარი ფორმულაა, იმიტომ რომ იგი აკავშირებს ერთმანეთთან წრიული მოძრაობის კინემატიკის სამ ყველაზე მნიშვნელოვან ცნებას: აჩქარებას, ტანგენციალურ სიჩქარეს და კუთხურ სიჩქარეს. და გამოდის ესე ლამაზად ძალიან შთამბეჭდავად, რომ ცენტრისკენული აჩქარება უბრალოდ ტოლია ტანგენციალური სიჩქარის და კუთხური სიჩქარის ნამრავლისა, ხო? ეხლა მოდი წარმოვიდგინოთ, რომ რაღაც M მასის მქონე სხეული, R სიგრძის თოკზე არის მიბმული, აი მოდი ეს ამოცანა განვიხილოთ და ბრუნავს ჰორიზონტალურ სიბრტყეში. ჰორიზონტალურ სიბრტყეში მივაქციოთ ამას ყურადღება. ისე რომ მისი ტანგენციალური სიჩქარე V მუდმივია და როგორც ჩვენ ნახეთ უკვე ასე დროს ამ სხეულზე მოქმედებს ცენტრისკენული აჩქარება, რომელიც არის V კვადრატ გაყოფილი R-ზე ამის ტოლი. ამდენად სხეულზე ბრუნვისას მოქმედებს მისი ტრაექტორიის, მისი წრიული ტრაექტორიის ცენტრისკენ მიმართული რაღაცა ძალა, რა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით დინამიკიდან, რომ თუ სხეულს აქ აჩქარება, ეს ნიშნავს, რომ ამ სხეულზე ძალა მოქმედებს და თუ აჩქარება არის V კვადრატი გაყოფილი R-ზე, ეს ნიშნავს, რომ ამ სხეულზე მოქმედებს ძალა, რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ ცენტრისკენული ძალა, რომელიც ტოლი იქნება MV კვადრატ R-ისა. აქ ეხა ჩდება კითხვა, რა იწვევს ამ ძალას? საიდან გაჩნდა ეს ძალა? ჩვენ ხო ვიცით, რა, ზოგადი ასე ვთქვათ, განმარტებიდან ძალისა, რომ თუ გვაქვს ძალა, ეს ნიშნავს, რომ არსებობს გარკვეული ტიპის ურთიერთქმედება. რა მოქმედებს ამ სხეულზე, რა იწვევს, რა განაპირობებს მის მოძრაობას წრიულ ორბიტაზე? ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნათელია, რომ ძალა აღიძრება დაჭიმულ თოკში, არა? და სწორედ აი ამ თოკის დაჭიმულობის ძალა იქნება ეს MV კვადრატი გაყოფილი R-ზე, არა? იმიტომ რომ თოკი რო არ ყოფილიყო, ან თოკი რო გაგვეჭრა, ხო, ბუნებრივია, რომ სხეული აღარ იმოძრავებდა წრიულ ორბიტაზე, ხო? ეს ძალა გაქრებოდა
და სხეული, ასე ვთქვათ, ამის შემდეგ უკვე იმოძრავებდა სფივა და თანაბრად, იმიტომ რომ მასზე არანაირი ძალა აღარ იმოქმედებდა, ხო? თუ რა თქმა უნდა დავივიწყებთ იმას, რომ ნებისმიერ სხეულზე მოქმედებს დედამიწის მიზიდულობის ძალა. ჩავთვალოთ, რომ ამ ექსპერიმენტს ვატარებდით სადღაც კოსმოსში ძალიან შორს ყველა მასიური სხეულისგან და მაშინ ცხადია თოკის გაწყვეტის შემთხვევაში ეს სხეული იმოძრავებდა სფივა და თანაბრად, ხო? ეხლა ნახეთ რა არის საინტერესო. მოდი წარმოვიდგინოთ, რომ თოკი ისეთი მასალისგან არის დამზადებული, რომ მას შეუძლია გაუძლოს მხოლოდ რაღაცა მაქსიმალური მნიშვნელობის დაჭიმვას და წდება, გაწდება თუ ვეცდებით, რომ კიდევ უფრო მეტად დავჭიმოთ, ხო? მაშინ 7-12 ფორმულიდან ცხადია, რომ იგი გარკვეულ პირობას ადებს იმ მაქსიმალურ სიჩქარეს, რომლითაც შეიძლება ვატრიალოთ ბრუნავის ხეული. ნახეთ, იმიტომ რომ 7-12-დან, ხო, ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, თუ მას ამოხსნით ეს მიმართ, რომ თოკის დაჭიმვის ძალის ზრდა შეიძლება ხდებოდეს მხოლოდ რაღაც ტ მაქსიმალურამდე და თუ კი ვ მაქსიმალური მიაღწევს აი ამ ნიშნულობას, ერი გამრავლებული ტ მაქსიმალურზე და გაყოფილი m-ზე, მაშინ თოკი უკვე აღარ გაუძლებს ასეთ დაჭიმვას, არა, და იგი გაწყდება. გაწყვეტისთანავე კი სხეულზე უკვე აღარ იმოქმედებს ეს თოკის დაჭიმულობით განპირობებული სარისკენული ძალა და როგორც ვთქვით, სხეული გაფრინდება და იმოძრავებს სფივად და თანაბრად იმ სიჩქარით, იმ ვ მაქსიმალურით, რომელიც მას ჰქონდა თოკის გაწყვეტის მომენტში. არა? აი ხა მოდი ერთი ესეთი ძალიან საინტერესო და ლამაზი ამოცანა განვიხილოთ კიდევ, როგორც ილუსტრაცია წრიული მოძრაობისა. ამოცანა, რომელსაც პირობითად შეგვიძლია უწოდოთ კონუსური ქანქარა. რა არის კონუსური ქანქარა? ეს არის ესეთი დანადგარი, აი წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს ასეთი ჰორიზონტალური ჭერი. მასზე არის ჩამოკიდებული რაღაცა სხეული და ამ სხეულს მივანიჭეთ აი ასეთი მოძრაობა. იგი ბრუნავს ისე, რომ ჰორიზონტალურ სიბრტყეში რაღაც r რადიუსის მქონე წრეზე მოძრაობს, არა? ამ დროს თოკი დაჭიმულია და თოკი ადგენს ვერტიკალთან თეტა კუთხეს, არა? დაუშვათ, რომ თოკის სიგრძე არის l, სხეულის მასა არის m. ცხადია, ამ სხეულზე მოქმედებს ნახაზიდანაც კარგად ჩანს თოკის დაჭიმულობის ძალა, რომელიც მიმართულია თოკის გასწრევა ისე და დედამიწის მიზიდულობის ძალა, რომელიც მიმართულია ვერტიკალურად ქვევით, არა? და დაუშვათ, რომ h-ი, აი ეს h-ი არის მანძილი სახურავსა, ჭერსა და სხეულის ჰორიზონტალური ორბიტის სიბრტყეს შორის, ხო? დანარჩენ ყველა სიდიდე მე მგონი ჩამოხვალე დავასახელე. ეხა კანაფის დაჭიმულობის ძალა უკვე ვახსენეთ, იგი მიმართულია ზევითკენ, ოღონდ გარკვეული კუთხით. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია იგი დავშალოთ, როგორც ამას დინამიკის ამოცანებში ვაკეთებთ ხოლმე, ორ კომპონენტად. ერთი მათგანი, რომელიც იქნება ტოლი t cos θ, ის მიმართული არის ვერტიკალურად ზევით და მას გააჩნია ასევე ჰორიზონტალური მდგენელი t sin θ, რომელიც წრეწირის ცენტრისკენ არის მიმართული. და აი სწორედ ეს t sin θ ძალა, ხო, მიანიჭებს ამ სხეულს, ალბათ უკვე ხვდებით, იმ ცენტრისკენულ აჩქარებას, რომელიც მას ჭირდება იმისთვის, რომ იმოძრაოს r რადიუსის მქონე წრეწირზე. მაგრამ პირველ რიგში მოდი ძალთა ვერტიკალურ ბალანს დავუკვირდეთ. ნახე, თოკის დაჭიმულობის ძალის ვერტიკალური მდგენელი t cos θ აბალანსებს, აწონასწორებს მიზიდულობის ძალას, ხო? და შესაბამისად, ამავე დროს, ვინაიდან სხეული ბრუნავს აი ამ r რადიუსის მქონე წრიულ ორბიტაზე, ხო? ესე იგი ვერტიკალური ბალანსი გვაძლევს, რომ t cos θ არის m-ჟეს, ხოლო რაც შეეხება ჰორიზონტალურ მდგენელს ძალისა t sin θ, იგი განაპირობებს სხეულის ომეგა კუთხური სიჩქარით r რადიუსის წრიულ ორბიტაზე ბრუნვას. შესაბამისად, იგი ანიჭებს ამ სხეულს ომეგა კვადრატ ცენტრისკენ r, ომეგა კვადრატ r ცენტრისკენ აჩქარებას და ძალა კი არის m ომეგა კვადრატ r-ის ტოლი და ეს ომეგა m ომეგა კვადრატ r-ის სხვა არაფერია თუ არა t sin θ, ხო? ვინაიდან ეს ძალა არის გამოწეული, განპირობებული სწორედ თოკის დაჭიმულობით. შესაბამისად, მეორე განტოლება იქნება t sin θ ტოლია m ომეგა კვადრატ r-ი, სადა აი ამ ორი განტოლების კომბინირებით სწორედ 7-14 და 7-15 ჩვენ შეგვიძლია აქედან ძალიან იოლად m-ი გამოირიცხება, მივიღოთ, რომ ტანგენს θ, დახრის კუთხის ტანგენსი გამოვა ტოლი ომეგა კვადრატ r-ი გაყოფილი ჟ-ზე, ხო?
მეორე მხრივ, ნახეთ, თუ დავაკვირდებით თვითონ ნახას, აი ამ ნახაზიდან, ჩანს, რომ ტანგენს თეტა იქნება დამოკიდებული რაზე? აი ამ სიმაღლეზე ჰაში და ამ რადიუსზე ერი, აი ამ მართკუთხა სამკუთხედიდან პირდაპირ ცალსახად ჩანს, რომ ტანგენს თეტა სხვა არაფერია, თუ არა ერი გაყოფილი ჰაში. ამდენად, ტანგენს თეტა ერთი მხრივ უდრის ომეგა კვადრატ ერი გაყოფილი ჟ-ზე და მეორე მხრივ სტოლი არის ერი გაყოფილი ჰაში-ზე. თუ ამ ორ განტოლებას გავაერთიანებთ და კუთხეს გამოვრიცხავთ, მაშინ მივიღებთ აი ესეთ ძალიან ლამაზ და მარტივ ფორმულას ომეგასთვის, მივიღებთ, რომ ბრუნვის კუთხური სიჩქარე ომეგა ტოლი იქნება თავისუფალი საჩქარება ჟ გაყოფილი ჰაში-ზე, აი აქედან ამოღებული ფესვისა, ესე იგი ომეგა უდრის ფესვი ჟ გაყოფილი ჰაში-ზე, ხო? ამავე დროს თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ L არის კანაფის სიგრძე, თოკის სიგრძე, მაშინ ცხადია, რომ H არის L cos θ ტოლი იმავე სამკუთხედიდან, აი ამ მართკუთხა სამკუთხედიდან, გამომდინარეობს, რომ H ტოლი არის L გამრავლებული cos θ-ზე და ამიტომ აი ეს ფორმულა კუთხური სიჩქარისთვის შეიძლება ასე ჩაიწეროს, რომ ωμέγα არის ფესვი ჟ გაყოფილი L cos θ-ზე. აქედან ერთი ძალიან საინტერესო დასკვნა გამომდინარეობს, ნახეთ, რომ კონუსური ქანქარა თურმე შეიძლება გამოვიყენოთ როგორც ძალიან მარტივი ინსტრუმენტი თავისუფალი ვარდნის საჩქარების გასაზომად. ნახეთ, ექსპერიმენტი შეგვიძლია ჩავატაროთ, საკმაოდ მარტივი, სახლის პირობებში შეგვიძლია ამის გაკეთება სცადოთ. ამისთვის საკმარისია, რა, ვიცოდეთ ქანქარის სიგრძე L, გავზომოთ ზუსტად ის კუთხე, რომელსაც კანაფი ვერტიკალთან შეადგენს, თეთა კუთხე, და საათის საშუალებით დავადგინოთ ქანქარის პერიოდი. ანუ დავიჭიროთ ხელში ასეთ თოგზე ჩამოკიდებული სხეული, დავატრიალოთ იგი ისე, რომ ბრუნვის ტრაექტორია სხეულისა იყოს ჰორიზონტალური და წრიული, არა, და საათი მოვიმარჯოთ ხელში და საათით, ასე ვთქვათ, დავადგინოთ თუ როგორია პერიოდი. ნუ რა თქმა უნდა, ერთი პერიოდის გაზომა გაგვიჭირდება, იმიტომ რომ სხეული სწრაფად იმოძრავებს, მაგრამ შეგვიძლია ასე მოიქცეთ, საათი წამზომი ჩართოთ თქვენ მობილურზე მაგალითად და დაითვალოთ ის დრო, რომელიც ჭირდება მაგალითად 10 ან 20 ბრუნვის შესრულებას. შემდეგ გაყოთ ეს დრო ბრუნვების რაოდენობაზე, მიიღებთ აქედან პერიოდს. პერიოდს და კუთხურ სიჩქარეს კავშირი, შორის კავშირი უკვე იცით თქვენ, რომ t არის 2π გაყოფილი ωμέγαზე. ამ ფორმულასაც თუ გამოიყენებთ და ყველაფერს შეიტანთ 7-19-ში, აქედან თქვენ შეგიძლიათ უკვე თავისუფალი ვარდნის საჩქარება ჟ გამოსახოთ ტეს, ანუ პერიოდის საშუალებით და მიიღებთ ასეთ ფორმულას, რომ ჟ არის 4π კვადრატი L cos θ გაყოფილი t კვადრატზე. აი ესეთი ფორმულა, შესაბამისად L გაზომილი გაქვთ, cos θ გაზომილი გაქვთ, t ნაპოვნი გაქვთ და შეგიძლიათ აი ამ ექსპერიმენტით დაადგინოთ თავისუფალი ვარდნის საჩქარება ჟ. ასეთნაირად გაზომილი ჟ მაინდამაინც ზუსტი არ იქნება, იმიტომ რომ ექსპერიმენტი, როგორც ხვდებით, არც ისე იოლი ჩასატარებელი, არ არის იოლი იმის გაკონტროლება, რომ ბრუნვის ტრაექტორია იყოს ჰორიზონტალური, არ არის იმის გაკონტროლება ასევე იოლი, რომ კუთხე თეთა რჩებოდეს მუდმივი, არც პერიოდის გამოთვლა იმ მეთოდით, რომელიც მე აგიწერეთ, არის მაინდამაინც ადვილი. ყოველ შემთხვევაში საინტერესოა, შეგიძლიათ ეს ცდა სახლის პირობებში სცადოთ, ჩაატაროთ, იმედია თუ ზუსტად 9.18-ზე მეტწამ კვადრატს არ მიიღებთ, თუ რაღაც გარკვეული ცდომილებით მაინც მიიღებთ ალბათ თავისუფალი ვარდნის საჩქარების სიდიდეს. ისე რომ აი კონუსური ქანქარა არის ესეთი საკმარისად მარტივი, მაგრამ ამავე დროს საინტერესო მაგალითი წრიული მოძრაობისა, რომელიც საშუალებას გვაძლევს ესეთი საინტერესო ექსპერიმენტული მეთოდი აღწეროთ და გამოვიყენოთ თავისუფალი ვარდნის საჩქარების პოვნისთვის. ეხა შემდეგი პარაგრაფი ჩვენთან, ესე იგი ჩვენ კონსპექტში ეხება არათანაბარ მუცრულ მოძრაობას და ეს პარაგრაფი მოდით გამოვტოვოთ. ვტოვებთ მას რატომ? იმიტომ რომ აქ ძალიან საინტერესო რაღაცებზეა ლაპარაკი, მაგრამ იმისთვის რომ ამ პარაგრაფის მასალა გავიგოთ, გვჭირდება კომპლექსური რიცხვის ცნება და შესაბამისად ვინაიდან არა ვარ იმაში დარწმუნებული, რომ კომპლექსური რიცხვების ცნება და ეგ ერთად ეს მოავრის თეორემა და მოავრის ფორმულა გაქვთ ასწავლე, ამიტომ ეს პარაგრაფი მოდით გამოვტოვოთ და რა თქმა უნდა დაინტერესებული სტუდენტი მაინც შეიძლება შეეცადოს, რომ ეს მასალა გაარჩიოს, იმიტომ რომ აქ ძალიან საინტერესო ფორმულები გამოიყენება იმ შემთხვევისთვის, როდესაც მოძრაობა ხდება რუწირულ ჩაკეტილ ტრაექტორიაზე და ამ დროს მოძრაობა არ არის თანაბარი, ისე რომ ეს საინტერესო კინემატიკური ამოცანაა, რა თქმა უნდა. ჩვენ კი მოდი ავდგეთ და აი ეს
კიდევ ერთი საინტერესო საკითხი განვიხილოთ, ეს არის ეგრეთ წოდებული ვერტიკალური ქანქარის ამოცანა, ვერტიკალური ქანქარის ამოცანა. მოდი ახლა განვიხილოთ ცოტა სხვანაირი სიტუაცია, დაუშვათ რომ გვაქვს არათანაბარი მოძრაობა, ამ შემთხვევაში უკვე თანაბარი არ არის, ნახეთ. დაუშვათ რომ გვაქვს m მასის სხეული, რომელიც არის დამაგრებული რაღაც r სიგრძის უწონად ღეროზე, ხო? ხოლო ამ ღეროს მეორე ბოლო დამაგრებულია რაღაც წერტილში, აი ამ წერტილში, არა? და ღეროს შეუძლია ბრუნვა თავისუფლად ვერტიკალურ სიბრტყეში. აი ეს სიბრტყე არის ვერტიკალური, ხო? ღეროს გადახრის კუთხე, მოდი აი გადავზომოთ, ქვევით მიმართული ვერტიკალის მიმართ, აი ასეთნაირად, თეტა, არა? ჩავთვალოთ, რომ სხეულის სიჩქარე აი ამ ქვედა აწერტილში იყო რაღაცა v სტოლი და დავსვათ მოდი კითხვა, რამდენად დიდი უნდა იყოს ეს v იმისთვის, რომ სხეულმა შეძლოს სრულ წრეზე დატრიალება. ანუ როგორი უნდა იყოს v, რამდენად დიდი უნდა იყოს v, რომ სხეულმა მოახერხოს აი ამ ტრაექტორის აი ასე შემოწერა, გადავლა აი ამ ზედაწერტილის და შემდეგ ისე ქვევით წამოსვლა. ესეც სხვადასხვაგვარად ძალიან ესეთი სახლის პირობებში იოლი ჩასატარებელი ექსპერიმენტია. შეგიძლიათ ეს გააკეთოთ რაღაცა ამით, რა ქვია, არა ძელით, არამედ მაგალითად ზონარით, ზონარს მოაბათ რაღაცა მძიმე სხეული და დაატრიალოთ ისე, რომ სხეული მოძრაობდეს ვერტიკალურ სიბრტყეში და ასრულებდეს ბრუნვას ვერტიკალურ სიბრტყეში, ხო? მაგრამ მოდი ჩვენ ჯერ ძელის შემთხვევა განვიხილოთ. რატომ ძელის? იმიტომ რომ ძელი განსხვავებით ტოკისგან გამოირჩევა ისეთი დრეკადობით, რომ მას არ შეუძლია შეკუმშვა, არა, მას შეუძლია გაჭიმა, მაგრამ მას არ შეუძლია შეკუმშვა და გარდა ამისა, მას შეუძლია შეიცვალოს ფორმა, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ესე განსხვავება აი ტოკს და ძელს შორის და მოდი ამას მივაქციოთ ყურადღება, ვნახავთ, რომ ამოცანის პასუხი სხვადასხვანაირი იქნება იმ შემთხვევაში, განსხვავებით, ესე იგი, როცა გვაქვს ხისტიღერო იმ შემთხვევისგან, როდესაც გვაქვს კანაფი, ხო? ესე იგი, დაუშვათ მოდი, რომ A წერტილიდან, აი ამ A წერტილიდან სხეული გადაადგილდა B წერტილში და აქ მისი სიჩქარე გახდა რაღაც V შტრიხის ტოლი. ვიპოვოთ მოდი კავშირი სიჩქარის ამ ორ მნიშვნელობას შორის, V-ს და V შტრიხს შორის. ამისთვის გამოვიყენოთ მოდი ენერგიის შენახვის კანონი. ნახეთ, A წერტილში, ხო? აი აქ ქვედა წერტილში. სხეული იყო R მანძილზე დაშორებული დამაგრების წერტილიდან, ხოლო B წერტილში, როდესაც ის აქ ამოვიდა, მისი სიმაღლე დამაგრების წერტილზე, აი ამ წერტილზე, გავლებული ჰორიზონტალის, აი ესე რომ გაგვეულო ჰორიზონტალი, მიმართ შემცირდა და გახდა r cosinus theta სტოლი. ნახეთ, აი დაშორება აქ იყო r-ი, ხოლო როდესაც b წერტილშია, b წერტილი აი ამ ჰორიზონტალიდან, ასე რომ გაგვეულო, დაშორებული არის უკვე აი ამ მანძილით და ეს მანძილი არის r cosinus theta სტოლი, ხო? ამდენად რა გამოდის? გამოდის, რომ A-დან B წერტილამდე მოძრაობისას სხეულის პოტენციალური ენერგია გაიზარდა ასეთი სიდიდით. MgR 1- cosinus theta. ხო, იმიტომ რომ თავიდან ის ტოლი იყო MgR-ის აი ამ წერტილში, ხოლო ამ წერტილში ის გახდა MgR cosinus theta ტოლი და შესაბამისად მისი პოტენციური ენერგია გაიზარდა სხეულის ზევით ამდა. რის ხარჯზე მოხდა პოტენციური ენერგიის გაზრდა? პოტენციური ენერგიის გაზრდა მოხდა სხეულის კინეტიკური ენერგიის ხარჯზე. მისი კინეტიკური ენერგია უნდა შემცირებულიყო, სხეულს უნდა დაეკარგა გარკვეული კინეტიკური ენერგია, როცა ის A-დან B-ში ადიოდა, იმისთვის რომ სხეულს მიეღო აი ეს პოტენციური ენერგია. ამიტომ თუ ჩვენ ჩავწერთ ენერგიის მოდელის კანონს ასეთნაირად, mv კვადრატ ნახევარს მინუს mv შტრიხ კვადრატ ნახევარი უდრის mgr 1 minus cosinus theta, ჩვენ შეგვიძლია ეს ამოხსნათ მათემატიკურად როგორც განტოლება v შტრიხის მიმართ და აქედან მივიღებთ აი ესეთ ფორმულას, რომ v შტრიხი ტოლია ფესვი v კვადრატს მინუს 2gr 1 minus cosinus theta, ხო? აი ესეთი საინტერესო ფორმულა, მნიშვნელოვანი ფორმულა, იმიტომ რომ ფაქტიურად ის საშუალებას გვაძლევს ნებისმიერი თეტა კუთხისთვის ვიპოვოთ თუ როგორი იქნება ტანგენციალური სიჩქარე და ეს ტანგენციალური სიჩქარე როგორც ხედავთ და როგორც ფორმულიდან ჩანს, თანდათან მოიკლებს, არა, რაც უფრო ზევით ავა სხეული, ხო? ახლა მოდი ვნახოთ რისი ტოლია სხეულის რადიალური აჩქარება B წერტილში. რადიალური მიმართულებით აქ სხეულზე მოქმედებს ღეროს დაჭიმულობის ძალა, ღერო იჭიმება, ხო, ბუნებრივია, არა, ეს
მიუხედავად იმისა, ხის ტიღე რო გვაქვს თუ კანაფი გვაქვს, გვაქვს დაჭიმულობის ზალა. ეს დაჭიმულობის ზალა რო არ იყოს, სხეულს ვერ ვაიძულებდით, რომ წრიულ ორბიტაზე ემოძრავა, ბუნებრივია, ხო? ესე იგი, ეს დაჭიმულობის ტეძალა უნდა იყოს გაწონასწორებული რითი? სიმძიმის ზალის კომპონენტით mg cosinus θ. ახაზის გეომეტრიიდან მე მგონი ეს საკმარისად კარგად ჩანს, არა? ეს ორი ზალა ერთმანეთის საწინააღმდეგოდ არის მიმართული და ისინი ერთმანეთს აბალანსებენ და ვინაიდან ამ მომენტში აი მკაცრავად ეს არასწორად თქვი ახლა მე ერთმანეთს არაბალანსებენ, იმიტომ რომ ნახეთ ამ ორი ზალის ტოლქმედი არასწორად თქვით. ამ ორი ზალის ტოლქმედი განაპირობებს წრიულ მოძრაობას ხეულისა. შესაბამისად, ამ ორი ზალის სხვაობა იქნება ტოლი, რისი ცენტრისკენული აჩქარების ნამრავლისა სხეულის მასაზე. ეს ჩვენ ფაქტურად ნიუტონის მეორე კანონი რო დავწეროთ, აი ამ მიმართულებით პროექციებისთვის ჩვენ მივიღებთ, რომ სხეულის მასა m-ი გამრავლებული მის ცენტრისკენულ აჩქარებაზე v' კვადრატი გაყოფილი r-ზე ტოლი იქნება აი ამ ორი ზალის ტოლქმედისა, რომელიც ტოლი იქნება რისი? ts - mg cos θ. ეს მინუს mg cos θ, რა თქმა უნდა, 0-ისგან განსხვავებული. ამიტომ ჩემი საწყისი მსჯელობა იმაზე, რომ ისინი ერთმანეთს მთლიანად აწონასწორებენ მეთქი, რა თქმა უნდა, არასწორია. ამიტომ ამ შემთხვევაში ასეთი სრული ზუსტი ბალანსი რო ყოფილიყო ამ ძალების, არანაირი წრიული მოძრაობა არ გვექნებოდა. ესე იგი, ამ ორი ძალის ტოლქმედი 0-ისგან განსხვავებულია, ეს მინუს mg cos θ არის 0-ისგან განსხვავებული და ის ტოლია ზუსტად სხეულის მასის m-ი ნამრავლისა მის ცენტრისკენულ აჩქარებაზე v' კვადრატი გაყოფილი r-ზე. თუ ეხა ჩვენ ავდგებით და ამ ფორმულაში შევიტანთ v' ის იმ მნიშვნელობას, რომელიც უკვე გამოთვლილი გვაქვს, ანუ თუ 7:40-ში შევიტანთ 7:39-ს, არა, და ამოხსნით ამას უკვე განტოლებას, როგორც განტოლებას დაჭიმულობის ძალისთვის t, მაშინ ჩვენ მივიღებთ აი ესეთ ძალიან საინტერესო ფორმულას, რომ დაჭიმულობის ზალა გამოვა ტოლი mv კვადრატი გაყოფილი r-ზე პლუს mg გამრავლებული 3 cosinus θ-ს მინუს 2. ნახეთ? მივიღეთ აი ესეთი საინტერესო ფორმულა, რომელიც რას გვეუბნება? გვეუბნება იმას, თუ როგორი იქნება t ზალის მნიშვნელობა სხვადასხვა θ-ებზე. აი ახლა მოდი დავუშვათ, რომ სხეული დამაგრებულია არა ხის ღეროზე, როგორც თქვით აქამდე, არამედ კანაფის ბოლოზე. რითი განსხვავდება კანაფი ხისტი ღეროსგან? კანაფის თავისებურება არის ის, რომ მას შეუძლია მხოლოდ გაჭიმვა და არ შეუძლია შეკუმშვა, არა? ღერო შეიძლება როგორც გაიჭიმოს, ასევე შეიკუმშოს, არაფერი მას ამ დროს არ დაემართება. ხოლო კანაფი თუ შეიკუმშვა, იგი უბრალოდ ჩაიკეცება, ხო? შესაბამისად, რა გამოდის? გამოდის, რომ კანაფის დაწიმულობის ზალა შეუძლია მხოლოდ ეცადოს, რომ შეეულები ერთმანეთს დაახლოს, მაგრამ მას არ შეუძლია ისინი ერთმანეთსგან ერთმანეთს დააცილოს, არა? ესე იგი, როგორც კი კანაფის დაჭიმულობის ზალა გახდება უარყოფითი, მაშინვე იგი კოლაფსირდება, ჩაიკეცება. ამიტომ ნათელია, რომ იმისთვის, რომ შეეულმა სრული წრე შემოწეროს, სრული წრე, აუცილებელია, რომ 7:41-ით მოცემული დაჭიმულობის ზალა კანაფის შემთხვევაში რჩებოდეს დადებითი გადახრის კუთხის ნებისმიერი მნიშვნელობისთვის, ხო? ეხა ცხადია ფორმულიდან, რომ დაჭიმლობის ზალა მინიმალურია მაშინ, როცა თეტა უდრის პის ზედა წერტილში, არა, ტრაექტორიისა, იქ სადაც კოსინუს თეტა არის მინუს 1. ეს არის სწორედ ის წერტილი, სადაც სხეული მაქსიმალურ სიმაღლეზეა და შესაბამისად მისი ტანგენციალური სიჩქარე აქ არის მინიმალური. ამიტომ ნათელია, რომ თუ ჩვენ გვინდა, რომ კანაფის დაჭიმულობა იყოს დადებითი, არა, ის დადებითი უნდა იყოს ტრაექტორიის ყველა წერტილში და პირველ რიგში ამ წერტილში, სადაც ყველაზე, ასე ვთქვათ, პრობლემურია მისი დადებითობის შენარჩუნება. ამიტომ 7:41 ფორმულაში ჩვენ თუ შევიტანთ თეტას მნიშვნელობას, როგორც პისტოლს, ანუ ჩვენ გვექნება აქ 3 cos θ არ -3, -3 -2 იქნება -5 და შესაბამისად მივიღებთ, რომ ტეს მნიშვნელობა, ანუ დაჭიმულობის ზალის მნიშვნელობა თეტა უდრის პ წერტილში, ტოლი იქნება mv კვადრატი გაყოფილი r-ზე -5mg. არა, ხედავთ? ეს არის პირობა იმისი, რომ სხეული შემოწერს სრულ წრეს. არა? რაც ნიშნავს იმას, რომ იმისთვის, რომ ეს მოხდეს, ფორმულიდან გამომდინარეობს, აუცილებელია, რომ v კვადრატი მეტი იყოს 5 r-ზე. არა, იმისთვის, რომ განტოლების მარცხენა მხარე იყოს დადებითი, აუცილებელია, რომ ისი მარჯვენა მხარეს დადებითი იყოს და
თუ ჩავწერთ ასეთ უტოლობას m კვადრატი გამოფილი r-ზე მინუს 5m-ჟ მეტია 0-ზე, აქედან პირდაპირ მივიღებთ რომ v კვადრატი უნდა იყოს მეტი 5r-ჟ-ზე. აი ასეთი უნდა იყოს სწორედ საწყისის სიჩქარე აწერტილში იმისთვის რომ შეხულმა წრიული ტრაექტორია შემოწეროს. ამაზეც აიქ თავაზობთ ესეთი საინტერესო მარტივი ექსპერიმენტი სახლის პირობებში ჩაატაროთ. აიღეთ თოკი, ამ თოკზე მიამბით რაიმე მძიმე შეხული და დაიწყეთ ამ შეხულის ბრუნვა ვერტიკალურ სიბრტყეში. თავიდან აბრუნეთ სწრაფად და შემდეგ ნელ-ნელა შეეცადეთ ბრუნვის სიჩქარე შეამცირდეთ. აუცილებლად მოვა მომენტი, როდესაც ბრუნვის სიჩქარე გახდება იმდენად მცირე ქვედა წერტილში, რომ სხეული დაიწყებს ასვლას ზევით, მაგრამ ვერ მიაღწევს თავისი ტრაექტორიის უმაღლეს წერტილს და ჩამოვარდება, ანუ თოკი ჩაიგეცება. მოხდება ეს იმის გამო, რომ ამ წერტილში, ასე ვთქვათ, ტე დაჭიმულობის ძალა უკვე აღარ იქნება დადებითი და როგორც კი დაჭიმულობის ძალა შეეცდება, რომ გახდეს უარყოფითი, თოკი კოლაფსირდება, ანუ ჩაიგეცება. აი, როგორც ხედავთ, ეს ორი საკმარისად მარტივი ამოცანა, ანუ კონუსური ქანქარის და ვერტიკალური ქანქარის ამოცანები ორივე საშუალებას გვაძლევენ ძალიან ისე კარგად ლამაზად გამოვიყენოთ წრიული მოძრაობის ის დამახასიათებელი სიდიდეები, ცნებები, რომელიც ამ ლექციაზე შემოვიყვანეთ. გამემეორეთ, მოდი ეს რა იყო: კუთხური სიჩქარე, პერიოდი, ტანგენციალური სიჩქარე, ცენტრის კენული აჩქარება და ესეთ ამოცანებში, სადაც საქმე გვაქვს წრიულ მოძრაობასთან, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც დინამიკის კანონები, ჩვენ ამ ორივე ამოცანაში გამოვიყენეთ ნიუტონის მეორე კანონი, ამავე დროს ჩვენ შეგვიძლია ხანდახან ეს სასარგებლო ახოლმე გამოვიყენოთ ასევე ენერგიის შენახვის კანონიც. ერთ სიტყვით, წრიულ მოძრაობაზე ბავშვებო, არის საკმარისად კარგი საინტერესო ამოცანები და მე იმედი მაქვს რომ ამოცანებს თქვენ გააკეთებთ, დავალებაში გეკნებათ ეს აუცილებლად. ასე რომ აი, ალბათ თქვენიცით, მოკეთ ეს არის ახალი დავალება, ესე იგი მე7 თავის ყველა პუნქტი გარდა 7-4 პუნქტისა, არა? და გარდა ამისა, გარკვეული ამოცანები ამ თემაზე, რომლებსაც მეც მოგცემთ და ასეთ ამოცანებს ალბათ ნინოც ამოგახსნევინებთ. აბა, კარგად იყავით, ნახვამდის შემდეგ ლექციამდე.